აბა ყველას მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, დიდი ხანი არ გამორჩენილ ვარ. რამდენიმე დღეა. მე მომენატრეთ, იმედია რომ თქვენც მოგენატრეთ. ყავით ხელში დაგიბრუნდით. ეს არის ნალექიანი ყავა. რამდენიმე დღეა უკვე არ დამილევია ეს ყავა, ისე ცხელოდა, რომ არ მქონდა საერთოდ ამის არანაირი სურვილი. და აი ახლა თითქოს რაღაცა ცოტა მოიღრუბლასავით არიქა. და მაგიტო დავისხი ეს ყავა, რომ იქნებ მოვასწრო და დავლიო ესე გემრიელად, თორე მოიღრუბლა და გულისხმობ იმას, რომ ცოტა ისე ძალიან არაცხელა, თითქოს რაღაც ისეთი დაბურული ამინდია და გარეთ ქარიც არის და ამიტომ რაღაცა ესე სასიამოვნოთ თითქოს გრილა და ამიტომ დავისხი ეს ყავა და ეხლა თქვენთან ერთად დავლევ, მოგიყვებით ამბებს, რა ხდებოდა სანამ არ ვდებდი ვიდეოებს. მე რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, როცა ვიდეოებს არ ვდებ, არ ნიშნავს იმას, რომ არ ვიღებ, რაღაცებს მაინც ვიღებდი, ფრაგმენტებს. მოკლედ, დავიწყებ იქიდან, რომ ჩვენ უკვე წავიყვანეთ ბავშვები წყალტუბოში. და ჩამოვედით მე და ლაშა დავბრუნდით თბილისში. მარიტას დაბადების დღე იყო კიდე ამ პერიოდში, ჩავატარეთ მარიტას დაბადების დღე, ვისაც ინსტაგრამზე გყავართ გამოწერილი, ალბათ სტორიებს ნახავდით. მე და ლაშა მოვიარეთ 9 ჯვარი რაჭაში, თუ ტყიბულში, ზუსტად არ ვიცი. და ტყიბულსა და რაჭის საზღვარზეა, მე მგონი, თუ არ ვცდები, ულამაზესი ადგილია. ამ ექსკურსიის ვიდეოსაც ალბათ გავაკეთებ და ჩავაგდებ, ჯერ არ ვიცი რა გამოვიდა, ვიცი რომ გადავიღებ ბევრი რაღაცები და აუცილებლად მინდა რომ დავდო ეს ვიდეო, ასე რომ დაელოდეთ. და მოკლედ აი ესეთი პეტრა მოგზაურობა გქონდა გამოგაპარეთ, მაგრამ პრინციპში არ გამოგაპარეთ, იმიტომ რომ ყველაფერს გაჩვენებთ ამ ვიდეოს ბოლოს. დავურთავ კადრებს სხვადასხვა მომენტების, რაც ამ პერიოდში ხდებოდა და რაც არ დამიდია. და შემდეგ უკვე ჩვეულებრივად გავაგრძელებ გადაღებას. ხოდა მე მგონი ახლა ცოტა აგრიეთ, დაგრიეთ. ვინც სტორებს უყურებთ, ალბათ გეცოდინებათ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ პრინციპში ვდებდი სტორებს. ხმა თუ მაქვს შეცვლილი, არ შეიმჩნიოთ, იმიტომ რომ გაციებული ვიყავი თან საშინლად, რაღაც ვირუსი შეგვხვდა. მაგრამ ახლა გამოვკეთდი, თუმცა ხმა მაინც რაღაცნაირად დამრჩა და ეს რაღაც ცოტა მახველებს. იმედია რომ მალე გამივლის. ესე იგი, სანამ წავიდოდით წყალტუბოში, მარიტუნას დაბადების დღე. დაბადების დღეზე გადავწყვიტეთ გაგვესეირნა East Point-ში. მანამდე 12 საათზე მივულოცეთ, პატარა ტორტიკი ვუყიდე და მივულოცეთ დაბადების დღე. მარიტუნას ესე ოჯახურ გარემოში, როგორც ვიცით ხოლმე. და მეორე დღეს საღამოს გავისეირნეთ East Point-ში. სტუმრებიდან იყვნენ ჩემი დები და დიშვილები, მოკლედ უცვლელი სასტავით, ასე ვთქვათ. იქ ზემოთ რომ არის East Point-ში სუშები და რაღაც საჭმელები, მოკლედ იქ დავსხედით კომფორტულად, გრილად, სიგრილეში. მივირთვით სუში, პიცები, ასევე ბავშვებმა შეუკვეთეს bubble tea-ები. მე რამდენად გავსინჯე და დავწმუნდი, რომ არ მომწონს და მაინც რატო ვსინჯავ ხოლმე, არ ვიცი, მაგრამ გადამეკიდებიან ხოლმე და ვისაც მოწონს არ ჯერათ, როგორ შეიძლება არ მომწონდეს, მაგრამ შემდეგ ცოტა გავისეირნეთ, მე ავედით მეორე მხარეს, აი სადაც მაკდონალდსი არის. იქ შევედით ერთ-ერთ კაფეში, სადაც შევუკვეთეთ დესერტები, ზოგმა ჩიზკეიკი, ზოგმა ბრაუნი, ტერამისუ და ასე შემდეგ. და მოკლედ მაგ ერთ-ერთ ლამას ნაჭერში ჩავარჭეთ სანთელი და ასე შეუბერა მარიტამ, ჩაიფიქრა თავის ოცნება, სურვილი, ცოტა ესე ვუმღერეთ, მორიდებულად, მაგრამ მაინც ვუმღერეთ და
ბავშვები ცალკე ისხდნენ, ჩვენ გოგოები ცალკე ვისხდით და მოკლედ ძალიან ისე მხიარულად გავატარეთ ეგ დღე, რაც თავია. იუბილარი კმაყოფილი დარჩა. დღეს სხვათა შორის უნდა ჩაუჯდე, გამომიგზავნეს გოგოებმა თავის გადაღებული ფოტოები, მე ჩემი გადაღებულები მაქვს რაღაცები და ამოვარჩევ რამოდენიმეს და დავდებ ალბათ Instagram-ზე, რომ დამრჩეს, თორე დამავიწყდება და ესე მექნება ტელეფონში და მე სადღაც ჩაიკარგება. მიჩვენია რომ დავდო Instagram-ზე და უკვე მქონდეს და Facebook-ზე და მქონდეს იქ, რომ როცა მომიდება დავათვალიერო ხოლმე და უნდა მოვასწრო ხა დადება სანამ ზამთარი მოვიდა. ძალიან კარგი საჩუქრები მიიღო მარიტამ. საჩუქრების ვიდეოს სხვათა შორის მოვასწარი და ჩავწერე, სანამ წავიდოდით წყალტუბოში და მაგ ვიდეოსაც აუცილებლად დაგიდებთ და გაჩვენებთ. მეორე დღესვე წავედით წყალტუბოში, ჩავბარგდი და ცოტა გვიან ჩავედით, მაგრამ მაინც მეორე დღეს ჩავედით წყალტუბოში და მერე იქიდან მეორე დღეს წავედით უკვე მედალაშა 9 ჯვარზე. ძალიან ლამაზი იყო მიქაურობა, ანუ ჯერ მანქანით ავედით რაღაც მომენტამდე, საიდანაც უკვე არის ლამაზი ხედი, მაგრამ კიდევ უფრო ანუ ის თავარი ადგილი, სადაც არის, იქ მაინც ფეხით იყო საჭირო სიარული, სადღაც 9 საათის გზა იყო. ტყეში უნდა გევლო და მერე კიბეები იყო ძალიან ბევრი საფეხურით და მოკლედ გავართვით თავი, ვიარეთ, მივედით, ნახეთ, ძალიან კარგი შთაბეჭდებებით დავიტვირთეთ და წამოვედით უკან. ეს ყველაფერიც გადაღებული მაქვს და აუცილებლად ეგეც დაიდება ჩემს არხზე ამ პერიოდში. იმედია რომ ძალიან მალე. ძალიან ვეცდები. ხო, მე გავხდით ცუდად, არ ვიცი რა დაგვემართა, სამივე მე და ბავშვები გავხდით ცუდად. ვირუსები, არ ვიცი, ჩვენ თავიდან ვიფიქრეთ გავცივდით თქო, მაგრამ მე დავაბრალეთ ვირუსი, იმიტომ რომ ძალიან მაღალი სიცხეები მოგვცა. მარიტუნას ჰქონდა მაღალი სიცხე, ჩვენ შედარებით დაბალი, მაგრამ მაინც სიცხეები ჰქონდა 1-3 დღე და თან ძალიან ისეთ სიცხე იყო რა, დამწევს რო ვსვავდი, ცოტა ხანში ისევ მიწევდა და ძალიან ცუდად გრძნობდი თავს, ყველაფერი მткиოდა, სახსრები, თავი და აი როგორც იცის ხოლმე სიცხის დროს. მე ბავშვები ცოტა რა უკეთ გახდნენ, წამოვედით მედალაშა და ეხლა ვართ თბილისში, აქაც რაღაც საქმეები გვაქვს, სასიარულო გვაქვს, რაღაცები საყიდელი, მოსაგვარებელი, ბავშვები ბებოსთან და ბაბუსთან ისვენებენ ძალიან კარგად. ასე რომ აი ესე, ახლა ესეთ პერიოდში ვართ და ვწერ ამ ვიდეოს ამ მომენტში. თქვენ როგორ ხართ ჩემო ძვირფასებო, დაწერეთ, სად ისვენებთ, როგორ ისვენებთ. ჩემი შილაკი უკვე გამიფუჭდა. აი აქ ნახეთ როგორ ამძვრა. ეს და მე მოვიკლიპე. და ასევე აი ეს თითი მთლიანად ამძვრა და მე თვითონ გადავისი ახლა ჩვეულებრივი მანიკური თეთრი და მე ზემოდან ოქროსფერი ჭყიალები, რომ რაღაცით მაინც გავდეს და უხდებოდეს. მარიტა იქიდან მირეკავს, მე წუწუნება, თურმე ასწრა იმასაც 2 თითზე მე მგონი, ესე მთლიანად ამძვრაო, გეგონება დაწებებული მქონდაო, ესე ამძვრაო. არ ვიცი რატო აღძვრა ესე სწრაფად. შეიძლება იმიტომ რომ გამაგრება არ გამიკეთებია, მაგრამ ადრეც არასდროს არ ვიკეთებდი გამაგრებას და ძალიან დიდი ხანი მქონდა ხოლმე და ამჯერად რაღაცა მალე დაიწყო აძრობა. ასე რომ ესეთი ამბები ჩემო ძვირფასებო და კარგებო. აუცილებლად გააგრძელეთ ვიდეოს ყურება. მე კი დაგემშვიდობებით, კოცნით მომავალ ვიდეომდე. კარგად. გამოვედით მე და ნატალი. ვიბეცი. რაღაცაები უნდა ვიყიდოთ. ხვალ მარიტას დაბადების დღეა. მარიტას მიულოცავთ დაბადების დღეს. 12 საათი გახდება. აბა, ესე ლამაზად 5 სანთელი. YouTube-ზე ჩართე რამე birthday სიმღერა.
Yes. Ამას ქვია სიმეტრია და სინქრონია. როგორ გადავიდე ის? აი ყოჩახში. აი მამამ როგორ ლამაზად გაუკეთა სანთლები. მარიტყნას ტორტს ხო მიდი. რომელია უკვე არის დრო? ჩემი გოგოს დაბადების დღე მოდის. ჩავთო უკვე? მარიტა! რომელია? რა არის უკვე თორმეტ? მოდი ჩელარე. მოდი. Birthday. ეს კარალებს გამისტა. Happy birthday to you. ჯანმრთელი გოგო იყავი და ბედნიერი, მამი. Ახალ ჩაიფი. დავარი. აი. აუ პროსტა რა. ძალიან კაი ტორტია. კაი ტორტია ხო? მაიკას დაბადებული. ნატალი. ხოდა მოკლედ ველოდებით ახლა გოგოებს და რაღაცებს შეუყვეთა. გამარჯობა, დღეს არის ჩემი დედაშვილის მარიტას დაბადების დღე. ხუთი უყარხარ. მარიტასაც უყარხარ. აი 15 წელი. თან მაგარია სეკია. ესეც გარემო. ძალიან ლამაზი. იგი წერს. ესე ჯობთ რა. და აი, ნაგებიელი ჩა. იცები. კი. აი პირველი სალომა ჩუქა ჯერ სალას გასა. ესე იგი ბაბლონები იყიდეს და ნახოთ აბა მოეწონებათ თუ არა. ანი მოგეწონა. ზოგმა შოკოლადი, ზოგმა აბა აი თუ გიარო. არ მომეწონა ორჯერ და ეხლა მესამე დღეს უნდა მომეწონოს. წონთ ეგეთი. მარიტას მოეწონა. ანი კაია, რატო არ მოწონა? მილშეიქის გეყოქშო. იმიტომ რომ მარიტას დაბადების დღეა. ხო, ჩვენ ისე შევხვდით ვესწავლობ და მივეცმე კიდევ ერთი დაბადების, რომელიც არის ძალიან მსუყე. ვერ ჭამე ბოლომდე. და ბავშვები იქეთ კეიფობენ ჩვენ აქ. ფესტივალში შეხედა მარიტას დაბადების დღეს. მე მგონი კაი გამოვიდა. ძალიან ორიგინალური და რაღაც თავისუფალი დაბადების დღე. ვისაც რა უნდა კრეატიული დაბადების დღე. მართლა ვისაც რა უნდა და ისე უკვეთეთ. ასე რომ ეს მერთო სიცხისგან გაოგნებულები ვართ. მოკლედ როგორც იქნა ჩავბარგდით. მოვაგვარეთ ჩვენი საქმეები, რაღაცეები და ჩავბარგდით და ეხლა რომელი საათია? წერა მქატინდადი ეკა. არა, ხუჩა. ეხლა არის ესე იგი 9:10 წუთი და ეხლა გამოვედით სახლიდან მეგობრებო, მივდივართ წყალტუბოში და აბა ჩვენ ვიცით, იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება, მშვიდობით მგზავრებ. მოკლედ ჩვენ ვართ სურამში, ეხლა ვყიდულობთ ნაზუქს. ჩაწეული რატო არა? ჩაწეული. რა ვიცი. მადლობა. დიდათ არ მინდოდა, მაგრამ აი ახლა ჯვასა შევატყო რომ უნდა. მაგით უთხარი კაი მისათქო. ბავშვებს არ უნდათ. მარიტა შენ ცოცხალი შე როგორ წინდა მე ისე გავარკვი ცოცხალა. როგორ გზავთა? ის то ჩახლეჩილი აი ესეთი ყველა ბრიტანეს იმერული ენდი ყველი მარიტას უყვარს თავის მამაზე ფჩხილებით. დღეს ბებოს რა შეუყვეთე შენ? ღომი და საცი თუ ბაჟე. ღომი, ბაჟე და აგერ ყველიც გვაქვს. ხო და აი ესეთი მეც უნდა ვიყიდო, იმიტომ რომ ჩემი გამიფუჭდა, ჩემი პატარა. არა, მეორე მაქვს, მაგრამ ის უფრო პატარაა და ვერაფერს ვერ ვაკეთებ. აი იმ დღეს მაგალითად ბაჟე რო გავაკეთე, ორჯერ მომიწია რა. ხო, იქ ისედაც გაჩნია რაოდენობას რამდენს აკეთებ. ძალიან ცოტა, ანუ ერთს ძალიან ცოტა გამოდის. აქ ბევრი შეგიძლია, ბევრიც გააკეთო, ხო? ამაში.
ვიჭით, მეტად ძალიან მაგარი ძმარია. აი, გორიარგი ეყოფა ძალიან მაგარი ძმარია. ნარიდი გავსინჯოთ, ხო? ცოტა უნდა, ძალიან ცოტა. ხო. მაგას კაი მარილოა. სვალი სადრე მითხარით და დავადგათ ღომჭა. აი რომლოყავს ვიყიდოთ. ჩორა. მეც არ გადავამლა შომე. აი ცოტა ხანი შევდოთ და მე ზის დასაწყისში ეგა ყოჩაღად გამოიყურე. ყოჩაღად ვარ და ნახეთ ხომ რა იქნება. თან წვიმს მეგობრებო არ დაგვავიწყდეს. მე დავშოთ გავერთებ და კაკალებ. აბა მოგესალმებით ყველას წყალტუბოდან. თერმომეტრით ამ სიცხეში სიცხე რო გექნება ადამიანს. მე ისეთი არ მოქვს, ეხლა მეტყობა რომ ეხლა მეწევა. შეიძლება 37, 37 მქონდეს და მარიტონას მაღალი სიცხე აქვს, ნეტარისაც სიცხე აქვს. არ ვიცი, ვირუსია თუ გავცივდით ამ კონდიციონერს მივეშვირეთ, ხამები ვიცი და დავეწაფეთ იმ სიცხიდან რომ ჩამოვედით. არ ვიცი, მაგრამ ერთდროულად დაგვეწყო სიცხეები, ყელის ტკივილი, რაღაც ჩახლიჩილი შეგრძნება რო ახე ყელში. და რა ვიცი, ესე ვართ. ცოტა სუსტად მეგობრებო, თქვენ როგორ ხართ, დაწერით კომენტარებში. ხმები. მარიტას დავადე ისინი. ქვია, როგორც ბავშვობაში ვადებდი ხოლმე, ხა თვითონ იკეთებს უკვე. შუბლზე და იღლიებში ისა სველი საფენები. და ესე უწევ მეშინია რომ არ აუვიდეს 39 და 2 აქვს და ეგრევე დავიწყეთ საფენების დადება და იმედია რომ ჩამოუწევს დიდას ცხოვრებას. ბავშვობაში სულ ესე უგდებდი ხოლმე სიცხეს. რა თქმა უნდა წამალიც მივეცი, მაგრამ არ შველის. ხოდა ვერ გაგვიგია ეს ერთდროულად როგორ გავცივდით, ან ეს ერთდროულად როგორ შეგვხვდა ვირუსი. როგორც წესი ჯერ ერთს ხვდება, მერე მეორეს, მესამეს, მე საერთოდ იშვიათად ხვდება ხოლმე. ხო იცი ნატალიმ რა მითხრა დღეს. შენ ხო ბისმერტნაია ხარ? ო მართლა ჩვენ ნაირად შეგვიძლია. ვიცი როგორ არის ხოლმე ან მამა ან ნატალი მოიტანენ ვირუსს მე ნამდვილად მე ან ბოლოს ან მამას ან ნატალის და შენ ან ვაფშე არ გაქვს ან ძალიან ნამდვილად გადამაგხოლმე როგორ წესი ან ძალიან ყველაზე ბოლოს შენ ხარ ხოლმე ხოდა ეხა კიდე რაღაცა მე მამათან ერთად დამეტაკავცებ მომანგრია კაფე მომზადოთ ეკულესი შრის პაპას თუ მიერთო ესე უნდა მიერთო და არა სხვანაირად ბეგიც დამატე ძალიან გემრიელად გამოიყურება ხა ვფიქრობ ჩვენთვისაც ეგრე გავიკეთოთ თუ არა ბაზრის ტავარი ანანი ეს არის ხიავი? ხო ძალიან დიდია და რატო იყიდე? ომიდორი, ვასხატა, ვიდა კაი ვასხატა. საგეთები. სად მიდიხარ? ბაზარში. რა უნდა იყიდო ბაზარში? ჩიტი ხო. არ ყავს ჩიტი? ყავს, მაგრამ ამ ჩიტი უნდა. ჩიტი უნდა. იყიდო. მართლა, ოთიც მოიყვანა? იცი როგორია? დაფერია, მამანა. თეთრია და უღოს ფრთები აქვს ცისფერი უკან, რაღაც ძალიან ლამაზია. გამარჯობა. ლუი.
ახალი ბევრი ყოს ფერდა მისლა იმას რა ფერდა შეხვედრები შეხედე კოკოს მეგობარი გამბაისა არა ეს კოკოს ხარი რა მოცნიერეს შეჩვევა ცოტა ხანი და მე შევუსი ამისი ერთი ცალი ეთქობა იქ გაგატანეთ ესე იგი ჯერ რა შეიძლება მე ხო ერთად ჯერ უნდა მიეჩვიო ერთმანეთს და მე ერთად ჩავსვათ ნატალი დაიჩემო მოკლედ ჩიტი კიდე ერთი ჩიტი შეხვდნენ ერთმანეთს დღეს ჩავსვათ მიდის საქმის გარჩევა აი რა ტერიტორიებს მიყვეს რო არის იმას და ჩიკოში მეორე ჯოხი მე რა ამაზია და როგორი მართლა ეთყობა რომ ბიჭი რაღაც ხარ ბეჭიანია კოკო პატარაა ძალიან ეგეც ლამაზია დაფილოს თხელია კოკო და ის ნახე როგორი ძალიან ლამაზია თეთრი რომ ხლა კუდია ეჩხუბება კოკო ეჩხუბება შეხედე არ ყვევენ ახლა სიტუაცია ნაკოცა კოკო ძალიან მიყვარს კოკო ძალიან კიკირი კოკო იცავს თავის ტერიტორიას ისე კოკო ამ ლუიზე ძალიან იყინება ის ლუი ვაფშე პირსაც არ აღებს მე